მოკლედ რა ხდება, მთელი ხამი დაუტოვე ჩართული ფეთ სიმულატორი და შევაგროვე 3 მილიარდ 451 მილიონი. ეხლა კიდევ ვნახოთ რას შევძლებ ამ ფულით. სანამ მე მივიდა მაგ ყველაფერს გასარკვევად, შენ იქამდე არ დაგავიწყე შენი უმაგრესი ლაიქების დატოვა. YouTube-ი ძალიან ბევრ გამომწერს და ლაიქებს გვაკლებს, ამიტომაც არ დაიზარო დაბლა ჩადი, გამოიწერე თუ პირველად ხარ ახსენ და დალაიქე ვიდეო რა თუ პირველად არ ხარ და თუ მოგწონს ვიდეოები, უბრალოდ დალაიქე. ამი ძალიან დიდ მოტივაციას მომცემ, რომ უფრო მაგარ და მაგარ ვიდეოები დავდო. გადავდივართ ჰელოვინისაკენ. პირველ რიგში მინდა რომ ეს ფული დავხარჯო აპგრეიდებში. მაინტერესებს რა გამომივა, რის დააპგრეიდება შეძლებ. ამიტომაც მივა წიკით მანჯერ მითიკალი არ მინდა, მინდა ფლიანად კენდიზე მივაყაროთ 1.450 მილიონი. ვსიო, 2 მილიარდ 800 მილიონი გამიხდა, აღარ მაქვს 3 მილიარდი. მორჩა ჩემი ნაგროვები. კარგი, შემდეგი მითიკალი ფეთის შანსები გავზარდოთ და 1 მილიარდიო, რა ამბავია. მე გადავება ის თამაში, კარგი. მითიკალი შანსები ბოლომდე მაქვს, კენდიზ დაგდების უფრო მეტი კენდი რომ დავგდო, გავზარდეთ ბოლომდე და იმუნდები, არ მაინტერესებს. უფრო კარგია ჩანთი რომ მოვიდეს, არც იქ მაინტერესებს და აი ლეგენდარი შანსი უკვე საინტერესოა. მილიარდამდე მივიყანოთ 110 მილიონი და ბოლოს 300 მილიონი გადავ ლეგენდარი ფეთის შანსი უფრო იაფია ვიდრე მითიკალის. ნუ პრინციპში ლეგენდარი უფრო სუსტია და მაგითო. კარგი, მაქვს დარჩენილი 1 მილიარდი. ამით შემიძლია გავხსნა რამდენი 1000 კვერცხი შემიძლია გავხსნა, მინიმუმ 1000 შემიძლია გავხსნა, რა ძალიან ბევრია. ამიტომაც მოდი კიდე გავხსნათ, ანუ კიდე გავაზილიოთ. ამ ჭირდება ამდენი კვერცხის გახსნა, ამიტომაც მოდი პრინციპში ადგილები გავზარდოთ, რომ უფრო მეტის დატევა შევიძლოს. აჰა, ესეც გავზარდეთ. პრინციპში გონი ყველაფერს გაზა შევძლებ 9 მილიარდამდე რომ მივიდეთ, ანუ 500 მილიონამდე რომ მივიდეთ. კი, მთლიანად დავაპგრეიდე ყველაფერი მაქსიმალურზე, მაგ 100% completed. ეგეთი მაიმუნობა. კარგი, ხა მივაყაროთ კვერცხებს და ვნახოთ რამდენი საღება შევძლებთ. 22 ფეთი კვე მყავს და ვნახოთ რამდენი ფეთი მომემატება, მაგრამ იქამდე არ დაგავიწყდეს აი ამის გააქტიურება. ძალიან მნიშვნელოვანი ეს ამბავი. Всё, ეხლა კი შემიძლია დავიწყო გახსნები და ვნახოთ რა იქნება. 222-21 ფეთი გავხსენი, 22 მიყავდნენ, ანუ დაახლოებით, ნუ 200 დაახლოებით მოიმატა და აქედან არის 1 მითიკალი და რამდენი ლეგენდარია? 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 ლეგენდარი, 1 მითიკალი. ძალიან მაგარი შედეგია, ეპიკებიც ბლომადარიან, ნახოთ გოლდებში რა იქნება ახლა ეს. 36 ახალი ცხოველი და 36-ვე გოლდია. აბა შევდეთ ნახოთ. აი ისინი. უგიესობა რაღაცენაირი. მოიცა, მოიცა რა ხდება. ვიღაცა მოსულავა, ნახოთ რა სკიდის. მე ჩანთო, აბა რა შემთავაზე. ო, 5 მილიარდიანი 14 მილიონად ხატაო, მაგარია. 5 მილიარდი მაგა ძალიან ძვირია. ზუსტები მაგთან. კაი, არ მინდა ვიყიდი. ძალიან ძვირია 14, მაგრამ პრინციპში ერთი რომ ვიყიდო 12 საათიან Dark Panther-ს გამოვიყვან 15 მილიარდიანს. ხوار მიყიდა, მაგრამ Rainbow-ს მაინც მარტივად გავაკეთებ, 3 ცალი დამჭერ რა. ესე მაინტერესებს, ვის ხوار გავაკეთო რა Fuse-ი? ეხლა უნდა მოძებნო რა Fuse-ები არის და იქნებ რა მე დავა Fuse-ო. ესე იგი, აი ეს Fuse-ი აღმოაჩინე, თურმე თუ 12 ცალ Vampire Bats დავა Fuse-ობთ, გამოვიყვანთ Gold Legendars. აბა ნახოთ. სადარი? ჰა? არ გამოვიდა? მე საი 3 მყავს, ამდენი მყავდა, 3 არ მყავდა ისედაც. თითქოს არაფერი ცხოველი არ ამემატა. კაი, მოდი კიდევ ცადოთ. 12 ცალია, 3 მყავს, უნდა გახდეს 4. აბა. აჰა, მე 4 გახდა. მე საქმემდე 2 მყავდა, ვითომ? კაი. მოდი ნახოთ, აა, всё, 3 დამჩა, მეც აღარ ვიცი. კარგი, მოდი სხვანაირი რაღაცას ვსადოთ, აბა, აი ესენი შევაგდოთ, ესე და ესე 7 ცალი და მოდი ერთი ესეც. და ნახოთ რა გამოვა პრინციპში, აბა. აა, ოუ, მე 5 მომიმატა, ძალიან მაგარია. ეხლა ის 4 რო დავაფიუზო, მე 6-ზე თუ გამომივა. აბა, ნახოთ. კი, 6 ცალი ხო?
კი, ეგ არის ძალიან მაგარი. ახლა პირდაპირ იმას გავაკეთებ, ამის რეინბოუს. ნახეთ ახლა რა მარტივა თავიღე 4-5 მილიარდიანზე გადავიყვანე პირდაპირ რა. სერიოზულად მაგარი რაღაცა არის. ესეთი 6 ცალი მინდა და ამის დარკმანტერსაც პრინციპში დარკმანტერი ახლა შემიძლია 4 ცალი თუ გავაკეთო რა. ნახავსიო, ნახე. ესე უკეთესოს შორის ჩადგა. ან ყველა ცხოველის დაფიუზებით ფაქტიურად გამოვიყვანე ყველაზე კარგი ცხოველის ნორმალური ვარიანტი რა. ძალიან მაგარია. წაუდი ხა კიდე უნდა გავხსნა, რაც დარჩენილი მაქვს, კიდევ 200 კვერცხს გავხსნი თავისუფლად. ნახოთ რა იქნება. ოპაჭ, 215 არის და ბლომოდ ლეგენდარები. მითიკი სხვათა შორის არ დავარდა. ცუდია, ცუდია. რეუშო, წაუდი კიდე გადავხსნა, ეხლა ეს ყველაფერი გავლება თუ და ნახოთ რა გამოვა რა. ნუ იმედი მაქვს, იგივე რაოდენობის მის მაინც გამომივა, მაგრამ პრინციპში 200 ის გავხსენდი, ერთი ის დავაგდეთ რეინბოუ. ძალიან ცუდი. 200 კვერცხიანი ერთი რეინბოუ, მაგრამ პრინციპში კარგი რეინბოუ, ამაზე კარგი რაღა უნდა ყოფილიყო. ნუ პრინციპში ესენიერდა მეგით რუიანები, მაგრამ ამ რუიანებს რა ზარი აქვს, რუიანები თუ გავავსა. ჯობი ეს რეინბოუები გავავსა და მე ეს 15-იანები მყავდეს ვიდრე რუიანები. ამიტომ მაინც არც ისე ცუდი ამბავია. კარგი, ნახოთ აბა რამდენი გოლდი გავკეთდება ახლა ლეგენდარისგან. ერთი გოლდი. მეორე გოლდი 3 ცალი ლეგენდარი ყავდა მისადაც, ამიტომაც იგი მაიმუნებ გამოვიდა. 3 გოლდი გამოგვივიდა, 1 დამჩა. აღარ მყავდა ის 3 ცალი, ისინი ხო დავა ფიუზზე. ეხა გამახსენე რომ ფიუზი შეეწინნენ ისინიც. კარგი, მოდი ისინი გავუშვათ ეხლა, ნახოთ ამათგან რა გამოგივა. პრინციპში ალბათ 3 ლეგენდარი იყო და ეხლა ნახოთ ეპიკის რამდენი გოლდი იქნება. ესიც ძალიან საინტერესო ამბებია. 2 ცალი უკვე არის. აბა ვინახოთ კიდე ეს მესამე და 4 გადავ, 4 გოლდი გამოდის ეპიკიდან მეტი არა, ძალიან ცოტაა. მაიმუნობა რაღაცნაირი. რა მაიმუნობა. და აბა ვინახოთ ეხლა რა გამოგვივა. ნახოთ, წავედით პირდაპირ ფიუზებისაკენ. აი ესე მივარდით ფიუზისკენ და 3 ცალი გოლდი მაქვს, თორს კი 3 გოლდი არის. ნახოთ აბა 12 თუ იმუშავებს. გავტესტოთ იგი მაიმუნობა. ჰოპ. 9, 10, 11 და 12. ეგ არის, ნახოთ აბა რა გამოვიდა. ხატო, ეს დავაგდე? რა თქმა მის რეინბოუ, გაი იყოს ჯანდაბას რამეს უზავთ დავა დარკ მატერიალებს ხოლმე არის. ესე იგი, გაი, მოდი ახლა ისე 12 ვცადოთ. აბა კიდევ ეს ხო? 5 ცალი მაქვს უკვე, შემიძლია დღესვე გავაკეთო დარკ მატერიალი. ჯანდაბას მივაყაროთ მაშინ ესენი. ნახოთ, ეხლა ყველა ვარიანტი ლეგენდარი უნდა გამოვიდეს. ყველა მაიმუნ ვარიანტი. აბა კიდევ ისა ვაგდე? მე ხატავება ეს ამაში რა უბედურება. მაინც უნდა რომ მაგის დარკ მატერიალი მყავდეს კიდევ. არ მჭიდება ამდენი როიანი დარკ მატერიალი. პრინციპში რატომცა რა ხო? მივყავთ რა იყოს ამ პარიმანდეს დარკ მატერიალი ახლა. აჰა. ხო გინდოდა. მიიღე 20 წუთიანი. არა ძალიან უბედურება იქ ერთგენი ხოლ გავუშვა 2 ცალი. ორი ერთდღიანი პრინციპში კარგი იქნება ხო? უფრო 2 ცალს ავიღებ და კი, ეგრევე ისე 2 ერთდღიანი გავაკეთოთ აი ესე. ესე კი მინდა. ეს კი მეორე გავუშვათ აი ესეთი. წავიდა. კიდევ გავუშვათ ხა ჩვენ. აი, ო, ამის 4-იანი 4-ვე ხოლმე გავუშვა 12 ცალში მექნება. მაგრამ 4 ცალს 3 იმას დავკარგავ ცხოველს ფაქტიურად. აი, მოდი მაშინ აი იმის გავუშვათ ერთდღიანი აი ესე. და პრინციპში ამის ერთდღიანის გავაკეთებ. ამას ერთსაც დავიტოვებ რა. არ მიჩქარება პრინციპში ფულის ამბები. მაინც მალე ვიშავი მაგის რეინბოუს. არ ვიცი ამდენად ღირს მაგის გაკეთება. 3 ცალი მაქვს, 2 ცალი დამჭა და რეინბოუ მექნება. კაი, მოდი ნახოთ ჯერ რა იგიხსნება. წავედი ისევ ჰელოვინისაკენ, იმიტომ რომ 212 მილიონი მაქვს, ანუ კიდევ შემიძლია გავხსნა კიდევ 200 ცალი. ფაქტიურად დაახლოებით 600 კვერცხის გახსნა გამომდის, რაც ძალიან გიჟუბარი ესეც ქვია. თან რაც გავიძლიერე ყველაფერი, მაგის მე გენდები არ გამიხსნია და დაწმობლო არ ძალიან ბევრი ამომბია. ოპა ოპა ლაქები და მოუწყდა ჩამერთო.
ეს კი ჩართული, მაგრამ ეს არა ჩართული. ეხა კიდე შეგვიძლია შევდგე საქმეს. და აი გარი 215 ახალი ცხოველი და ნახოთ აბა რა გამომივერთი რამდენი გოლდის ლეგენდარი მიქრება. და მსგავსი ამბები მითიქი ხოლმე ვარ და დაკვირვი ვარ. ანა შე აღარ ვარდება მითიქები. აღარი არსებები. არნერი მითიქი ესე ამოს პეცი მოტორი. გეყოფავ ერთი ხო მოგივიდაო დღესო. შიო, ერთ კვირაში მოდი კიდეო. არადა მითიქი შანსი ვიყიდე ბოლომდე და ფაქტიურად არ მიყიდია რა მითიქი შანსი რაღაც ეგრე ჩაიერა. ნუ გუცხადოთ ორი ლეგენდარი მეტი არაფერი, კარგი, მოდი ეპიკზე ნახოთ რა იქნება. იქნება იგივენერიათ 4 ეპიკი იყოს და 5 მაინც იყოს. ერთი იყო უკვე, ხა მეორე გავუშვათ და რამდენი მჩება რომ ნეტა ეს დავარ დავკვირები ვარ. ისე რომ ცოტა მარტივად თუ დავამატონ ეს გადაქცევები ჩემზეც კარგი იქნება. უბრალოდ თუ დააჭირო და რაღაც ავტომატური გადაქცევები რომ იყოს ესეთი ღილაკი დააჭირო და ყველაფერი ეს შეიძლება გოლდი გახდეს, რომ გახდეს პირდაპირ გოლდი ყველა რა. აი ესე ცალსეკი მონიშნე ისინი ძალიან არ მომწეს ეს აბავე. რავი, თქვენას ფიქრობთ მაგაზე დაწერეთ რა. ანუ შეიძლება იყოს ესე ცალსეკე მონიშნოც იყოს და ისიც რო იყოს რა, ეგრე იყოს, კაი იქნებოდა. ნუ ბარემ 6-ები რაც ყავს ყოლა ავტომატურად გადაქციას, აი ჰა, ჩამივარ და გეცხელოთ. ნუ 4 გოლდი გამომივიდა ეპიქსზე რა. ეს იგი ფიუზები სწორად გამ ხო, საერთო ჯამში დაახლოებით 600 კვერცხი გაიხსნა, ალბათ უფრო მეტიც 700-მდე და ეს იგი ამის 12-ისგან ლეგენდარის მაგიროთ მაინც ისვარდებოდა. აკი მითიკი კი ეპიკის სრიმბო, ამიტომ მოდი 9 ცალით ვიცი რომ ყველა ვარენჩი გდავარდება. ნახოთ. რა ხდება? ახალია დავარდა. არაფერი დავარდა? ვერ ხვდები. კაი 6 ცალი ის მაგ. რა დავარდა? არაფერი ანათებს. ვერ გავიგი. კაი. მოდი ჯანდაბას 12 ცალი გავუშვათ. ნახოთ რა იქნება. და აჰა მეშვიდე ახლა ის დავარდა გასაგები, გასაგები ლეგენდარი დავარდა გოლდი. წავიდი კიდევ სადოთ. მოდი ბარემ მივაყრი ამასაც აი ესე. არა ის უკვე ისე მეტი პრინციპში. მე ისე ყოფა. არა ისეც ყოფა. აბა ნახოთ რა იქნება. ჰოპ. ოუ კიდე ლეგენდარი ძა მაგარია 6 7 8 ცალი მაქვს უკვე ხო 4 2 ცალი 4 ანი ხო 12-ა და ძალიან მაგარ რისკი იქნებოდა პრინციპში მაგრამ ფინტეკი ძალიან რო გავისკო გეი მოდი ნახოთ ახლა კიდე სხვა ფიუზებიც აი ესეთი რაღაცა ოუ კიდე ლეგენდარი თუ იქნება კაი იქნება ოუ ეს ვინა ვაფშე 2 მილიარდიანი რაღაცა უბიდურება პოსტა 2 მილიონს აქვს მე ექსკლუზიური ფიტი ხო არა, ძალიან ცოტას ვარქ. დავიტოვებ მაინც რა იციაში დამჭირდეს. ისე რომ მე საინტერესო ფიტია და წერეთ კომენტარებში. გონი არა რამე გამორჩეული. ნუბები უფრო მაგრები არიან, მილიონებს აქვს და აქ. ისე რომ ძმო მომკარბიტი. გეი, მოდი ნახოთ ახლა ჩვენ dark material-ი კი არა და mining. აი მატარიმ ბუთ გადაქცევები. ნუ ამას ყოველგვარი შეგადავიქცე, მაგრამ მაგას ფიქობ რა, 4-იანი ხო 200-ად ხო? ერთი 4-იანი როცა და მე ყველა ვარენში მეორე 4-იანი მომიწევს სადო. კაი მომდი სადოთ. აა, ვოუ, გამოვიდა, გამოვიდა ძალიან კარგი. და მოდი ბარემ მეორეც. მიდი, ვინდი მეორეც, ა? ეგ არის ორი რეინბოუ დავაგდეთ, ძალიან მაგარია. საერთო ჯამში ნახეთ, ესე გაივსო და მაგ 6 ცალი ხო არ გადავობ. ამ 6 ცალისგან ახლა 100%-ით. დავედით და დარკად უნდა გადავაქციო, დარკ მატერიალად. ეს ორივე რა. და გამომივა 15 მილიარდიანი მეყოლება 2 ცალი რა ძალიან მაგარი არის. წავიდეთ, შევიდეთ. 1 2 3 1 ნახეთ ამდი რა ცხოველები მზადებიან უბრალოდ. და მეორეს გავაკეთოთ, აი ესეთი. წავიდა, ეგ არის. და რა ცხოველები დამჭა. ნუბების გამოსვლა მომიწია გადა. არა ვიცი, ეს ხან ფულითაც კიდე გავხსნი და რაღაცა მინიმუმ 3 მილიარდიანებს მაინც ვიშოვი რა. ეს უმარტივესა. ვიდეოს კიდე ამით დავასრულებ, იმედი აქვს მოგეწონა და თუ მოგეწონა ლაიქი არ დაიშირო, მე კიდე ამით გემშვიდობები, შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აუცილებლად დალაიქეთ ხახუნი, იმიტომ რომ YouTube-ი გვაცილებს ლაიქებს და ვეცადოთ რა შეიძლება ბევრმა დავალაიქოთ, რა შეიძლება ბევრი ლაიქი შევინარჩუნოთ. ნახვამდის.